საღამო მშვიდობისა, მივესალმები რუსთავი 2-ის ტელემაყურებელს და მოგესალმებით თქვენ ლოტო 642-ის მოთამაშეებო. იმედია რომ დღეისთვის არ დაიზარეთ და თითო ბილეთი მაინც გიჭირავთ ეხლა ხელთ და ელოდებით თქვენს იღბალს. იღბალი, რომელიც ასე ძალიან გვჭირდება ყოველ სამშაბათს და პარასკევს, რადგან ეს არის სწორედ ის დღეები, როდესაც ჩვენ ვათამაშებთ შესანიშნავ თანხებს. ისეთი როგორიცაა მაგალითად ჩვენი ჯეკპოტი 625,138 ლარი და მეორე კატეგორია 285,000 ლარს გასცდა და წარმატება უნდა გისურვოთ დასაწყისშივე და გადავინაცვლოთ ღილაკისკენ. აბა 3 2 1 და ჩვენი ბურთულები როგორც წესი ჩამოცვივდნენ ლოტოტრონში და ვნახოთ ახლა რა ციფრთა კომბინაცია შემოგთავაზებს ჩვენი ლოტოტრონი. და გახსნა თამაში ცხრიანმა, 9 შემოგორდა წითელი კვას კვასა. ვნახოთ დავრჩებით თუ არა კვლავ დაბლებში. აბა წამოვიდა მეორე ბურთი საკმაოდ მაღალი 31 გვაქვს წითელი ყვითელი და ველოდებით მესამე მომგებიან ბურთს. ნახოთ რა შემოგთავაზებს ჩვენი ლოტოტრონი და 42-ო ბრძანა მისმა უდიდებულესობამ. და მეოთხე მომგებიანი ბურთის დრო დადგა, 25 გახლავთ ის, რომელიც მოგორდა ჩვენთან და მეხუთე მომგებიან ბურთს შემოგთავაზებს ახლა ლოტოტრონი. და ის გახლავთ ნომერი 39, ესე იგი დაბლით დავიწყეთ და შემდეგ აყვა და აყვა მაღლებში. და მეექვსე მომგებიანი ბურთი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც წესი ჯეკპოტის გასათამაშებლად, 17 გახლავთ ის, ექვსი ძირითადი ბურთი უკვე გვაქვს ჩვენ და ახლა ბონუს ბურთსაც შემოგთავაზებს ჩვენი ლოტოტრონი. და ის გახლავთ ნომერი 18. კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ კომბინაცია, რომელიც დღეს შემოგთავაზა ჩვენმა ლოტოტრონმა 9, 31, 42, 25, 39, 17, ბონუს რიცხვი კი გახლავთ 18. აბა, მე იმედი მაქვს, რომ თქვენს ტელეეკრანებთან ახლა თქვენს ოჯახებში არის ჟივილ-ხივილი, რომელსაც ჰქვია ბედნიერება და ამ ბედნიერებას ჩვენც მალე გავიზიარებთ. მალე გამოჩნდება აქ შედეგები, შედეგებამდე კი უნდა გითხრათ, რომ ქუთაისში 3 დეკემბერს ვახტანგ გახობაძის სახელობის ჩემპიონატი გაიმართა პარამკლავ ჭიჭში. რა თქმა უნდა, ეს ღონისძიება მიზნად ისახავდა ინკლუზიური მიმართულების უფრო მეტ პოპულარიზაციას და თანაბარ უფლებიანობას სწორედ ინკლუზიური მიმართულებით და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია გახლდათ სწორედ ამ ჩემპიონატის გენერალური სპონსორი, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ სოციალური პასუხისმგებლობა საქართველოს ეროვნულ ლატარიას აქვს მოწოდების სიმაღლეზე. ჩვენ შეგვიძლია ვიხილოთ სიუჟეტი და დავბრუნდებით ძალიან მალე შედეგებით. დღეს ქუთაისში გაიმართა ოთხგზის მსოფლიო ჩემპიონ ვახტანგ გახობაძის სახელობის ტურნირი პარამკლავ ჭიდში. სპორტი ჩვენი ქვეყნის იდენტობის ნაწილია. საქართველოს ეროვნული ლატარიის კომპანია კი მუდმივად მხარდამჭერია. ჩატარდა ჩემი სახელობის ტურნირი, რაც გამოვიდა გამარჯვებულები. მადლობა მინდა მოვუხადო საქართველოს ლატარიის კომპანიას, რომელიც დამიდგა გვერდით. წარმატება უსურვოთ ჩვენს სასახელო სპორტსმენებს და კიდევ ბევრი სიხარული ჩვენ მათი გამარჯვებებით. ჩვენც გვაქვს აქ ჩვენი გამარჯვებები. მესამე კატეგორიაში გავათამაშეთ 4185 ლარი, რომელიც გაიყო სამმა ადამიანმა, 1395 ლარმა შეადგინა მოგება ამ ბილეთზე. მეოთხე კატეგორიას რაც შეეხება, აქ ორმა ადამიანმა გაიყო 1500 ლარი და 750 ლარი, არც მეტი, არც ნაკლები შეხვდა თითოეულ მათგანს. მეხუთე მეექვსე კატეგორიებში გვყავს ასევე ბევრი გამარჯვებული, გვრჩება მეორე და პირველი კატეგორია, ანუ ჯეკპოტი გაუთამაშებელი, შესაბამისად ვხვდებით ერთმანეთს მომდევნო სამშაბათს უკვე, რა თქმა უნდა, რუსთავი ორზე ბილეთებით ხელში. ბედნიერი საღამო.